ახალ ზელანდიაში ქვანახშირის ერთ-ერთ საბადოზე ძლიერი აფეთქება მოხდა, რის შედეგადაც ერთი მაღაროელი დაიღუპა, 30 ადამიანის ბედიკი, რომელიც მიწის ქვეშ აღმოჩნდა. ამ დრომდე უცნობია ინციდენტის ადგილზე მაშულთა ჯგუფი, სამართალდამცველები და ექიმები მუშაობენ. ახალი ზელანდიის ისტორიაში მაღაროში მომხდარი 6 დიდი აფეთქებაა დაფიქსირებული. პირველად უბედური შემთხვევა 1869 წლის თებერვალში მანტაგაგთის შახტაში მოხდა, რის შედეგადაც 34 ადამიანი დაიღუპა, ბოლო აფეთქება 1967 წელს სრონგმენის მაღაროში მოხდა. მაშინ ინციდენტის შედეგად 19 ადამიანი დაიღუპა.